კლინიკა დეამედის დამფუძნებლის ქალბატონი დეა პაპასკირის ინიციატივით 2021 წელს სწორედ ამ ქალბატონს მზია კაპანაძეს პირადად დეა პაპასკირი ასაჩუქრებს თმის გადანებით. 2020 წელი არასოდეს არ გამავიწყდა ჩემს ცხოვრებაში. 31 დეკემბერი ჩემთვის იყო საოცნებო და ახალი წელი შემოვიდა ჩემს ცხოვრებაში და დიდი სიხარული მომანიჭეს. ჩემი სახელი და გვარი რომ გამოაცხადეს, ნამდვილად აღელოდებოდი ამ გამარჯვებას, იმიტომ რომ ჩემთვის ეს წარმოუდგენელი იყო. იმიტომ რომ დეა პაპასკინმა ისეთი სიხარული მომანიჭა, რომ ნამდვილად აღელოდებოდი ამ 2021 წელს ამხელა სიხარული თუ მექნებოდა. ჩემთვის ეს თმის გადანერგვა ძალიან ფუფუნება არის ჩემ ცხოვრებაში, რომელიც ახალი სიცოცხლე მაჩუქა. მთელი დეამედის, დეა პაპასკის ყველა დიდი მადლობა, რომელიც ამხელა სიხარული მომანიჭა. ესეთი ის მქონდა სიხარული, რომ ბოლოს კიოდი სიხარული და დახტუნაოდი. ხო და ისე ახლა მომდის მეგონის ძრევლები. მაგას მას აღელოდებოდი. დია, დიდი მადლობა. ასეთი სიხარული რომ მომანიჭე. ნერვიულო. არა, სანერვიულო არაფერი არა, მე შენს გვერდით თავარ, გავაკეთებ ყველაფერს მაქსიმალურად, დამერწმუნე, ყოჩავათ, ხა შევდი ერთ ოპერაციაში და ვიწყებთ. დასრულდა უკვე ოპერაცია, რომელიც რთული მეგონა და არ ყოფილა ესე რთული და ძალიან მალე ვიხილავ შედეგს და მე თქვენთან ერთად ნახავთ ჩემ შედეგი როგორი იქნება თმის ზრდის. დია პაპასკინს მინდა დიდი მადლობა მოუხადო, რომელიც ასეთი სიხარული მომანიჭა დღეს.